გოდერძიკო მზად არის გამოცნობა დასთვის, ანუ დღეს უნდა აი ჩარტე ტელევიზორები სადღაც სხვაგან თუა გადართული გადმორთეთ გამოცნობანა საინტერესოდ მოგაწვდით ისტორიას, კულტურას, კინოს, თეატრზე. შემეცნებითი გამოცნობანა მაქვს. დიახ, სათქვენო. კი ბატონო. ჩავთოთ პირველი შეკითხვა მაყურებელს გვესალმება? კარგი, თუ გვესალმება, დავიწყოთ პირველი შეკითხვა. ეჭვ მაქვს უსევ გამოიცნობთ. გალაქტიონს ერთი ქართველი მწერალი ცისფერწყალწელებიდან განსაკუთრებულად უყვარდა, რადგან მას გალაქტიონზე არაზროს უთქვამს ლოთიაო. ლევან გოთუა, გოგლა ლეონიძე, რაფიელ ერისთავი თუ ნიკოლო მოური? გონი ლევან გოთუა იყო? ლევან გოთუა მახსოვს მეც. მომიკუდეს თავი, მეგონ დარწმუნებული ვიყავი რომ შენ ამას. მაშინ გოგლა ლეონიძე. რა ვიცი მე. მაყურებელი რას გვეუბნება? გოგლა ლეონიძე. რატო გეგონა? რატო ვიცი ერთხელ რაღაც მე მოყოლილი გაქვს. მაშინ გოგლა ლეონიძე. გოთუაზე არ მოყევი ამას. მასე რაფიელ ერისთავზეც მოყევი, ნიკოლო მოურზეც მოყვა. ლევან გოთუაზე არ მომიყოლია სხვათა. გალაქტიონმა უთხრა, გალაქტიონს იმიტომ უყვარდა, რომ მას გალაქტიონზე არ უთქვამს. კი ბატონო და გალაქტიონის ინტერვიუ კი არა და გალაქტიონის გამონათქვამი იყო. არა, გალაქტიონის ამბებს როცა ვყვებოდი, ეს არ მომიყოლია იქ. სხვასთან მოვყევი. ახლა ახსე რაღაცა ამირან გულში ფიქრობდა რა ვიცი მე, სხვასთან სად მოვყევი? გოთუას მიმოხილვა ქონდა, მაგრამ კარგი. ქეთუნდას მაგრამ პასუხი არის გოგლა ლეონიძე უნდა გაამწვანო, მე მგონი მაყურებელი რას ამბობს. მაყურებელი დიდი გოგლა უგწერს ბადრი დრეიძე, თამარ გვარაძე გვწერს ლეონიძე, ერისთავს გვწერს გოგოლა ქათამაძე, ლეონიძეს გვწერს მარინა გობეჯიშვილი, საბა გელაძეც ლეონიძეს გვწერს. ბადრი დრეიძე კი გვწერს ლევან გოთუას, მაგრამ გოგლა ლეონიძე მაგრამ არ არის ავტორიო, ავტორმა თქვა გამოცნობანი. ხო, ეს როგორ შეგეშალა? ეს როგორ შეგეშალაო, გადამცა ლალამის ხატზე. ვინ? შენ. გოჩა კოკოლაძე გვწერს ლეონიძეს, დამწევლა შემაჩვენა და არ ვიცი მე ამომძირკვა. ხო და არა, ბოდიში ბადრი დრეიძეს გოგლა ლეონიძეს ამ გამოცნობის მერე აკხსნი ჯადოს, ნემს მოკხსნი. უმრავლესობა გვწერს გოგლა ლეონიძე, უმრავლესობას სვეტახმებით. ერისთავიც არის ვერსიებში, რაფიელი. არა, თქვით როგორი ხალხი ყავდა ქართულ მწერლობას. დიდებული ხალხი და გაამწვანე ახლა გოგლა. მოდი გამწვანდი ჩემო გოგლა, არაჩვეულებრივო და ძვირფასო, ნახე გოგლა ლეონიძე, აი უდიდესი. მადლობა მაყურებელს, მაგრამ გოგლა ლეონიძე ამასინათ რომელიღაცა ჩვენ ჟურნალის ქონდა აქ და ძალიან გაგიხარდა ლოცრო არ ეძახდა გალაქტიონ თავიდესო და მე მეგონა გაიმახსოვრა. ხო, გუდაღაშვილს ქონდა, გედახაშვილს. მე რო ასე ყველაფერს ვიმახსოვრებდე, ჩემო გოდერძი. აკი არიჯდებოდი ხო. შემდეგი შეკითხვა გამოუშვათ. 1921 წლის 11 ივლისს თბილისში საპატრიარქო რეზიდენციაში კათოლიკოს პატრიარქი ლეონიდე გარდაიცვალა. რა ეწერა გარდაცვალების ფურცელზე, გარდაცვალების მიზეზად? დიფტერია, ქოლერა, შავი ჭირი თუ ყვავილი? 21 წელი. ერთ კითხვით მიგანიშნებ რა მედიცინის წარმომადგენელი ზიხართ აკერ. ერთ-ერთი ვერსიით იყო ამბავი, რომ სავარაუდოდ მდინარე მტკვრის წყალი დალია. მდინარე მტკვრის წყალი დალია. რა შეიძლებოდა? 21 წელი. აქედან ყველაფერი შეიძლებოდა. ქოლერა ხო, ალბათ უფრო. მდინარის წყალი დალია. ქოლერა. შავი ჭირი მძვირვალდებდა. მაგ პერიოდში. არა, ქოლერა. მე მგონია ქოლერა. მაყურებელი რას ამბობს? მაყურებელი ლუდმილა თირქია ქოლერას, დიფტერიას დათო ჯინჭერძე, ბადრი დრეიძე ქოლერას, მარიამ ბერიძე ქოლერას გვწერს, დიფტერიას ლელა ფარტენავა, გოჩა კოკოლაძე ქოლერას გვწერს, ციცინო იმერლიშვილი გვწერს ქოლერას, ყვავილს გვწერს შოთიმანიშვილი, მაიკო კალანდაძე ქოლერას წერს, ნანი რეხვიაშვილიც ქოლერას წერს. ქოლერა მგონია მეც. გვეთანხმება რომ ეს ქოლერა. პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი კათოლიკოს პატრიარქი ლეონიძე გარდაიცვალა გარდაცვალების ფურცელზე ეწერა ქოლერა. გარდაცვალების მიზეზად ქოლერა. ქოლერა. კარგია, წინ მივდივართ, მშვენიერია. დავიმახსოვროთ ახლა ეს
კიდე რო შევხვდეთ სადმე რომ ვიცოდეთ. შემდეგი შეკითხვა ვნახოთ. მასწავლებელო. პირველი ბაგრატიონი მეფე, რომელიც სვეტიცხოველში დაკრძალეს, არის გიორგი მეოთხე ლაშა, დავით მეშვიდე ულუ, დავით მეოთხე ნარინი თუ ვახტანგ მეორე. ამ 4-დან 2 მამაშვილია. ხო. აბა გავიხსენოთ პირველი გიორგი ბაგრატიონი ლაშა და დავითი არის მამაშვილი, კი ბატონო, მაგრამ მე მგონია რომ სვეტიცხოველში პირველად დაკრძალეს ვახტანგ მეორე. მე ასე მგონია. ვახტანგ მეორე. მე ასე მგონია, არ ვიცი რატო. აბა, მაყურებელი რას ამბობს? დედა როგორი დუმილია ხალხო, მეშინია. ეს არის ვერსია. მე როგორ მომეწონა ეს დავით ულუ სიჩუმის ხმაური. ხო? აბა. ულუ დავითი არის ასეთი ვერსია, აქვს ლუდმილა თირქიას. არის ვერსია ნარინი. ასევე არის ვერსია ვახტანგ მეორე, დავით ულუ არის ვერსია, ვახტანგ მეორე, ანუ ვახტანგ მეორე, დავით ულუ, აი ეს ორი ვერსია არის ძირითადად, უმრავლესობა არის ასევე ნარინ მეფეზეც. ლაშა გიორგი არ არის, ხო? ლაშა გიორგი არა. ვახტანგ მეორე ან დავით ნარინი, აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველოს. მკითხე რა, მკითხე. ვახტანგ მეორე ან დავით ულუ. რომელია სწორი პასუხი? ბატონ დავით, ისა დავით არა, ვახტანგ. ვახტანგ. ზოგი რეგიონებში გადაღებებზე რო ვარ, შენ ირაკლის გეცახია. ირაკლი მომიკითხეო და მე ვხვდები რომ ოთარი უნდა მოვიკითხო. დავით ულუა, ხო? მოხეთ, გეკითხებით, პირველი ბაგრატიონი მეფე, რომელიც სვეტიცხოველში დაკრძალეს, არის მე მეკითხები? უპასუხებს ნინო ჯანდურაია. დავით ულუ. დავით ულუ არის. რომელი დავით მეშვიდე ულუ? მაგი ვინ გითხრა? გეუბნები რა თქვა? არის ვერსია ხალხის. ხალხის ვერსია არის. რა გინდა ეხლა ვახტანგ, ანუ ხალხის ვერსია არის ან ვახტანგ მეორე, ან დავით მეშვიდე ულუ. აი ამ ორ პასუხს შორის მერყეობს. და კაპიტანი არის გუნდის ნინო და მან გადაწყვიტოს აირჩიოს ვერსია. ვამწვანებთ დავით მეშვიდე ულუ. დიახ. აჰა. აი როგორ არჩია სწორი ვერსია, იმიტომ არის ეს კაპიტანი და მე მისი ასისტენტი. აბა დავით ულუს პასუხი არ ყოფილიყო, შენ თუ მისი ასისტენტი იქნებოდი. დავით ულუს დედა ვინ იყო, ა? როგორო? დავით ულუს დედა, რა ერქვა? დავით ულუს დედას არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მამას ვიცი გიორგი მეოთხე ლაშა რო ერქვა. ნამდვილად. შემდეგი, საინტერესოა ეს ძალიან. შემდეგი შეკითხვა. ერთი წუთით მადლობა ხო, გადავუხადოთ ნანა ბაბუნაშვილს, ასევე გოჩა კოკოლაძეს, შოთა ივანიშვილს, ბადრი დრეიძეს და მოკეთ ყველას ვინც მოგწერა. კი ბატონო. და ვინც აქტიურად ჩვენ ვიმახსოვრებთ მე ამას წლის ბოლოსთვის ხომ გახსოვს მაყურებელსაც. რომელი ქართველი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელი პოეტი წერდა ფსევდონიმით ფაზელი. გიორგი შერვაშიძე, ჩემი დიდი წინაპარი, დიდი მადლობა. მამია გურიელი, გრიგოლ ორბელიანი თუ მადლობა. კარგი, ალექსანდრე დამჭა მე მადლობა. კი ბატონო. შენი გურიელი უფრო ახლოს ხო ტერიტორიულად. ხო, გურია აჭარა, ხო. არა, შენაცვალე გვარებია 4-ვე, იცოცხლე. თან რისი წარმომადგენლები? რომანტიკოსები. ნებისმიერი შთამომავალი ვიქნებოდი. ხო და რადგან მე ხვდა წილად მამა გურიელი, პასუხიც არის მამია გურიელი. შენ იმიტომ რომ აჭარიდან ხარ, ამიტომაც აი, არ დაახოვნა რეჟისორმაც სწორი ვერსიაც გამწვანა. და კარგია რომ მე უკვე გავიგე. ჩვენს კი რატო არის თქვა ადამიანმა სწორი პასუხი? არ ვეთანხმებოდი, ჯერდა მინდა გატყვა. შენ არ ეთანხმები, ჩვენ ეს არაფერში არ გვაინტერესებს. აბასლა? ჩვენ გვაინტერესებს სწორი პასუხი. მადლობა ადამიანმა გამწვანა. ხო არ უთავს ალექსანდრე. ჩვენმა მაყურებელმა გავაჟღეროთ, ხო? ათი რეჟისორი გააკეთეს ბადრი დრეიძე, ნანი რეხვიაშვილი, ლელა პარტენავა, მაიკო კალანდაძე, მერაბ დიასამიძე, მეორეო ლუდმილა თირქია გვწერს და ეს არის გურიელი, გოჩა კოკოლაძე, მამია გურიელი, დიახ. მამია გურიელი უდიდესი
მარტო მწერლობის მიმართულებით და ამბით არა და რომანტიზმით უამრავი მნიშვნელოვანი მოვლენა და ამბავია მის ბიოგრაფიაში, ისევე როგორც შერვაშიძეში გრიგოლ ორბელიანი ხომ არის და ალექსანდრე ჭავჭავაძე შენგენაცვალე. კი. დიდებული ქართველები. დავამთავროთ და ესაბამება, მაგრამ და დავშვიდობოთ ჩვენს მამაურებელს. მაგრამ კიდევ აქვს რამდენიმე ძალიან საინტერესო ამბავი. აბა დედა რამ ხელა ნიკოლოზ აი ძალიან კარგი შეკითხვა არის. ნიკოლოზ გაბაონი საქართველოში აღმოსავლეთცოდნე ისტორიკოსთა სკოლის ფუძემდებლის აკადემიკოს ვალერიან გაბაშვილის ფსევდონიმია. იგი ციმბირში გადასახლებული პოლიტპატიმრის ოჯახში დაიბადა, ანუ გადასახლებაში დაიბადა. გასაგებია. გაბაშვილმა ლიტერატურულ ფსევდონიმად მამის სახელი ნიკოლოზი აიღო. არასწორად წერია. გაბაონი კი გაბაშვილების გვარის უძველესი ფორმაა. რომელი ნაწარმოები ეკუთვნის გაბაონის სკალამს? კიდევ ერთხელ წაიკითხე კითხვა. ნიკოლოზ გაბაონი. დიახ. ანუ ეს უკვე ფსევდონიმია. დიახ, საქართველოში აღმოსავლეთცოდნე ისტორიკოსთა სკოლის ფუძემდებლის ფსევდონიმი. ხო, ვალერიან გაბაშვილი იყო და რეალურად მისი ფსევდონიმია ნიკოლოზ გაბაონი. კი ბატონო. მე გიხსნი, იგი ციმბირში გადასახლებული პოლიტპატიმრის ოჯახში დაიბადა. გაბაშვილმა ლიტერატურულ ფსევდონიმად მამის სახელი ნიკოლოზი აიღო, ხოლო გვარი გაბაშვილის ძველი პუტე გაბაონია და გამოვიდა ვინ? გამოვიდა ნიკოლოზ გაბაონი. ახლა გეკითხები, რომელი ეკუთვნის ამ 4-დან მის კალამს? კი ბატონო. ესე იგი, ნიკოლოზ გაბაონის ნაწარმოებია: ძველი ქალაქის ვაჭარი, აბრეშუმის მოედანი, აივნიანი ქალაქი თუ ვირის ხიდის მგზავრები. ვირის ხიდის მგზავრები. აივნიანი ქალაქი. სამი ვერსია ჩემი მოგონილია და ძალიან მომწონს. ვირის ხიდის მგზავრები შენი მოგონილია. აივნიანი ქალაქი. არ არის ჩემი მოგონილი ვირის ხიდი. მაშინ სწორი პასუხია. ვირის ხიდები ხო გახსოვს თავიდან? მაშინ სწორი პასუხია. აი ნახე სად სამი გამომიშილე. შენი მოგონილია. ვირის სამი ხიდის შენი მოგონილია და ვირის ხიდის მგზავრები შენი მოგონილი არ არის? მაშინ სწორი პასუხია ვირის ხიდის მგზავრები. ჩემი მოგონილი არ არის, მაინც და მაინც ეგრატო დამიჯერე, რა ვიცი მე ეგ მე რა ემოციები. ვიცი, შენ ამ ხელაკაცი ტყუილს იტყვი? შენი ტყუილიც დაიჯერება ისეთ ასაკში ხარ, მაგრამ ვირის ხიდის მგზავრები თუ არ არის შენი მოგონილი და მაშინ აივნიანი ქალაქი? აივნიანი ქალაქი, არა, აივნიანი ქალაქი არის სწორი პასუხი. ნახე, ძველი ქალაქის ვაჭარი, რამდენი ფოტო და ისტორია ვიცით, ხო, ძველი ქალაქის ვაჭრებზე აკლემებით და წამოწოლილი. ერთი წუთი ახლა ნუ გვაქვს მაგრამ რა. ნაწარმოებს აბრეშუმის მოედანი, აივნიანი ქალაქი გაამწვანე. რომელი გამამწვანო? აივნიანი ქალაქი. ნამდვილად დარწმუნებული. მოიცა, ეხლა გეტყვი თუ დარწმუნებული ვართ, მაყურებელი, ესე იგი, მაკა შურღაიაკს წერს აივნიან ქალაქს, ვირის ხიდის მგზავრებს წერს გოგოლა ქათამაძე, შოთი ივანიშვილი აივნიან ქალაქს წერს, ემა ჯიშკარიანი წერს აივნიან ქალაქს, ლელა პარტენავა აივნიან ქალაქს, ნანი რეხვიაშვილიც აივნიან ქალაქს, მერაბ დიასამიძე აივნიან ქალაქს, ლუდმილა თირკი აივნიანი ქალაქი, თენგო იმერელი აივნიანი ქალაქი. ნუ ფაქტია ეს უკვე მორჩა. ბაბუნაშვილი აივნიანი ქალაქი, ბადრი დრეიძე აივნიანი ქალაქი. ერთი ამბავია. საკმაოდ სქელტანიანი წიგნია. დაახლოებით მე მის საკითხვას, იმიტომ რომ კითხვა არ ვიცი, ერთი თვე მოვანდომე. ეხლა კითხვა ვიცი, მაგრამ სწრაფი კითხვაც ვიცი, მაგრამ დიდი ხანი ვიკითხე. ეხლა რატომ? მე-19 საუკუნის თბილისი გავიგე კარგად ამ ნაწარმოებიდან. აივნიანი ქალაქი. ანუ დაასრულე კითხვა? დავასრულე კითხვა. აივნიანი ქალაქი. სხვადასხვა აქ გირჩიეთ ერთი-ორჯერ წაგეკითხათ ეს ქალაქი და აივნიანი ქალაქი. ეს წიგნი და ნახეთ მაყურებელს რამდენიმეს მოეწონა ჩემი ვერსია. ჩემი გამოგონილია აქედან ძველი ქალაქის ვაჭარი, აბრეშუმის მოედანი და ვირის ხიდის მგზავრები. არა, ხო გითხრა რომ ვირის ხიდის მგზავრები არის ჩემი. გავაგზავნეთ აივნიანი ქალაქიან ნიკოლოზ გაბაონის აუცილებლად წაიკითხეთ ძალიან აივნიანი ქალაქი მაყურებელმა დაგვიდასტურა ხო? აი ეგეთ ტყუილები არ შეიძლება გოდო. აბა შეიძლება გოდერდი ჩვენ შენ გენდობით. რავი კანონი არსებობს და მიჭერენ თუ აი რა. ამოქმედდება კანონი. გულირებს ობიექტურ არა ობიექტურობას. კარგი. კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს მგონი. არა, ორი შეკითხვა მაქვს. თვითმფრინავმა, რომლითაც მსახიობი ნატო ვაშნაძე მგზავრობდა, ავიაკატასტროფა ნიკოლოზ შენგელაიას მშობლიურ სოფელთან განიცადა. ჩამოვარდნის მიზეზად უამინდობა დასახელდა. რა ქვია ამ სოფელს? ალური, ობუჯი, ჯაღირა თუ ფახულანი? არა და ვისაუბრეთ ამ თემაზე. ობუჯი.
ობუჯი ქვია? ეს თვითმფრინავი ჩამოვარდა სოფელ ობუჯთან. აბა პალური რატო არ მოგეწონა ვითომ ახლა? იმიტომ რომ ობუჯთან ჩამოვარდა. ნამდვილად იცი? კი. გავამწვანებ ახლა ობუჯს და მე მაყურებელი ვინანებ. წერს რომ ობუჯი. ობუჯს თუ გამწვანებ, რანაირად ვინანებ? ხო და იფიქრე ჯერ მაყურებელს კი. ხო და ობუჯი ვიცი მე თქო, ხო არ მithავს რომ კარგი, ბეჭედი ნახე. ხო არ დამირთავს? ყველა მაყურებელი ყველა წერს ობუჯი. დავიწყეთ ემა ჯიშკარიანი, ბადრი დრეიძე, გია ძველიშვილი, მაკა შურღაია, მაიკო კალანდაძე, ლიუდმილა თირქია, გოჩა კოკოლაძე, დათო ჯინჭარაძე, ნანი რეხვიაშვილი, ბელა პარტენავა, საბა გელაძე, შალვა ჯავახაძე, მაყა შურღაია, რა მოდი ეგენი ყველანი დავპატიჟოთ 30 დეკემბერს თუ 31-ში, როცა სტუდიაში ვიქნებით. ამ წლის მომავალში ვიქნებით ჩვენ, მაგრამ ამ წლის ჩვენ მომავალშიც ვიქნებით და იმის მერეც ვიქნებით და აქ ვიქნებით. კი ბატონო. კარგი, რომელს ვამწვანებ? ობუჯი. ობუჯი. კარგი, გავამწვანოთ ობუჯი. დამმართე ნევროზი ობუჯით ხო გითხარ? კარგია, რომ იცი, კარგია. ის სამეგრელოში მარტო ელარჯი კი არ არის ის არის, ობუჯიც უნდა იცოდე. კარგი. წავედით შემდეგ შეკითხვაზე. სამეგრელოში ფოთში მდებარეობს ფოთის შუქურა. რა თქმა უნდა ვიცი. ნაგებობა 1860 წელს ინგლისში იმ კომპანიამ დაამზადა, რომელმაც შექმნა ეიფელის კოშკი, რომ მიდიხარ და ფოტოებს რომ იღებთ. ეს ისტორიაც უნდა იცოდეთ, რომ იმგივე კომპანიამ დაამზადა ფოთის მდებარე ფოთის შუქურა და ეგ ფოტოები მანდაც გადაიღეთ. ფოთის შუქურა 126 ტონას იწონის, იცოდი? არა. იგი 1864 წელს გაანათეს პირველად და მას შემდეგ არასდროს ჩამქრალა. ხორამხელა ისტორია. ახლა კითხვა, რა მასალისგან დამზადდა შუქურა? აი ეს ნაგებობა 126 ტონა როა. 126 ტონა. კინა, თუჯი, სპილენძი თუ თითბერი? თუჯი ალბათ. ალბათ თუჯი, არ ვიცი, მაყურებელი. ბრიტანულმა კომპანიამ შექმნა, ხო? ხო სწორად მახსოვს. დიახ, ეიფელი ვინც დაამზადა, იგივე დააპროექტა ჩემი ფოთის შუქურა. შენი ფოთის შუქურა, მე თუჯის მგონია. ინაო, თუჯიო, ორი ვერსია სპილენძი. მძიმეა 126 ტონა. ხო და თუჯი. ან თუჯი? თუჯი უფრო მძიმეა თუ რკინა? თუჯი, კაცო. თუჯი უფრო მძიმეა. თუჯი უფრო მძიმეა? მაშინ ხო, რა ვიცი. ხო. თუჯიო, მაყურებელთა უმრავლესობა. მაღალია ტანადი წერზეტა. მაყურებელთა უმრავლესობა წერს თუჯი. თუჯის მგონია მეც. რა ვიცი, მაყურებლის მეტი ისტორია მოგვიყევი, ტელემნიშნულოვანი ძე. მეტი რა მოგიწვა, ნავიგაცია ვერ გაივლის შავ ზღვაზე, რომ ამ ჩემმა კოშკმა არ გააკონტროლოს და ესე იგი 1000 რომელ წელს 1864 წელს რომ გაანათეს, მას შემდეგ არ ჩამქრალა. არასდროს. მაშინ თუჯის არის. სხვათა შორის ერთი ამ კოშკმა გაანათა, როდესაც გერმანელები დამოუკიდებლობის დროს ნიკო ნიკოლაძე თუჯის არის, ნახე ამოვიკითხე, უცებ. თუჯი. თუჯის ფირფიტები სულ დანომრილი ჩამოუტანიათ და კანჩები და ჭანჭიკები შედარების გარეშე აუწყიათ. თუჯისგან დამზადდა და დღეის ამას იქეთ გახსოვდეთ, რომ ფოთის კოშკი შუქურა თუჯისგან არის. დიდი მადლობა, 10 საათია ვუყურებთ ქრონიკას. გაიხარეთ.